დღეს უმძიმესი დღეა წითელი პარასკევი, მაგრამ შეგახსენებთ, რომ მართლმადიდებელი ქრისტიანები ამასობაში აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულებისთვის, დღესასწაულისთვის ემზადებიან. ამ დროს თითოეულ ოჯახში განსაკუთრებული ფუსფუსია გამონაკლისი, არც სამცხე ჯავახეთია კუთხე, რომელიც საუკუნოვან ისტორიებს ინახავს. როგორ ემზადებიან მესხები აღდგომისთვის და რა განსაკუთრებული ტრადიციები აქვთ მათ, ამას ნინუცა როსტიაშვილისა და ალექსანდრე წიფლაშვილის სიუჟეტში ვნახავთ. ჩვენ მოვდივართ მოვიმღერით ჭობარელები, ვართ ყვავილები, გზას გვიმშვენებს მინდორველები და ეს ხმები რომ გაისმის ჩვენი ხმებია. დარეჯან, მოვედით, დამხმარე პერსონალი მოვედით. ხომ არ დავაგვიანეთ? მესხური ფურნე დანთებულია, რაც იმას ნიშნავს, რომ ოჯახის დიასახლისებისთვის შრომატევადი დღეა. ვიდრე ცეცხლი კარგად გაღვივდება, იქამდე მესხურ ტრადიციულ ოდაში რამდენიმე სახის ცომი იზილება. სააღდგომო სუფრისთვის აუცილებელი პურფუნთუშეული უნდა გამოცხვეს. ტრადიცია არ იცვლება. ეს ფურნე საუკუნეებს ითვლის. გასახურებლად ჯერ ხმელს შეშასყრიან, შემდეგ ნაცარს საგველათი გამოიღებენ. ფურნეს გამოასუფთავებენ და ცხობას იწყებენ. რა თქმა უნდა, დღეს სადღესასწაულო სუფრისთვის პასკა მზადდება. ამასთან ერთად დოლის პური, ქადები და ხაჭაპური გამოცხვება. დილით ადრე ამდგებით ხოლმე, რომ დაღამოთი მოვილაპარაკებს, რომ ხვალ 6-ზე ცომები უნდა დაიზილოს. ფურნეს ცეცხლი მივრცეთ. ხო და შემდეგ ვიწყებთ წვება შოთი, ხაჭაპური, ქადა, პასკა და შემდეგ სომენი პურები. იმ ხელა ფურნე ანთია ხოლმე, რომ მარტოქალი ვერ აზის, ეს ფურნე ძალიან შრომატევადია. ერთმანეთს წავეხმარებოდით ხოლმე, ხან ერთადაც ვაცხობდით ხოლმე, აი მაგალითად რო ავანთებდი მე, შეიძლება რომ მეზობელიც მოსულიყო, იმის პურის გამოგვესხო, ჩვენც გამოგვესხო და ერთმანეთსაც მოხმაროდით. დღესაც ეგრე ფუსფუსობთ. მესხურ ფურნეში გამომცხვარი ტრადიციული პასკა ყველასგან გამორჩეულია. აქ ცომს ფორმებში არათავსებენ. პასკაც ტრადიციული ხერხით ფორმდება. ფურნეში პურფუნთუშეულის გამოცხობას თავისი წესი აქვს. აქ ყველაფერი თანმიმდევრობით უნდა გამოცხვეს. ჯერ პური, შემდეგ ხაჭაპური, მას ქადამოყვება და ბოლოს პასკა. პასკა ერთადად კეთდებოდა კვერცხის შაქართანაათი აითქვიფებოდა, მერე რძე ცოტა ცხებს დაუმატებდით და შემეტი არაფერი, ახლა რო რაღაც რაღაცებს უმატებთ, ესენი არაფერი არ იყო. ცოტა მაგარი უნდა მოიზილოს ცომი, რომ მერე ის მოსართავებიც კარგად ლამაზად გაკეთდეს. ფორმაში არ ტოებდნენ, არ იყო მაშინ არც ფორმა იყო, პირდაპირ ეგრევე შეტოებდნენ როგორც სხვა პურებს და ეგრევე ცხვებოდა, მხოლოდ ცოტა ნელ ფურნეში შედიოდა ეს პასტა. ჩვენ ამ ტრადიციას დღესაც ვაგრძელებთ. ვიდრე ფურნეში სხვადასხვა სურნელი ტრიალებს, იქამდე აღდგომის მთავარი სიმბოლოს, კვერცხის შეღებვას იწყებენ. აქ კვერცხი ხახვის ფოთლებით, ბუხრის ცეცხლზე იხარშება. ...69 წლის დარეჯან ბექაურს კარგად ახსოვს თავისი ბავშვობის წინა საღდგომო მზადებაც. ის სურნელი, რომელიც მთელს სოფელში იდგა. სოფელში რომ მისულიყავი და წინა საღდგომო ფურნეები ენთო, სუქადის სუნი ტრიალებ და სოფელში, აი ახლა ჩვენი პური არის, წითელი დოლის პურს ვაცხობთ ჩვენა და აი ამის სუნიც დგება ხოლმე, აი გარედან რომ შემოხვიდე დგას ხოლმე და ეს მეორე ახალი პური სუნი არ არის ხოლმე და მაშინ რომ შესულიყავი სოფელში ისევე იგრძნობოდა, რომ აი ფურნეები ამთია. ძველად სამცხე ჯავახეთში სააღდგომოდ ჭონას ტრადიცია არსებობდა. სოფელ ჭობარეთში ეს რიტუალი მივიწყებულია, თუმცა დარეჯან ბექაური ამ ტრადიციის შესახებ გუყვება. ენთებოდა ჭია კუკუნეობა.
ოთხ შაბათს საღამოს დადიოდნენ ბავშვები, ჭონას ეძახდნენ. პატარაკალათს აიღებდნენ და აი ესეთი ერდოებიდან თოკით ჩამოვკიდავდნენ და დაამღერენ. ალანთასა, ბალანთასა, ჩამოვკიდავ კალათასა. ერთი კვერცხი შენ ჩამიდე, ღმერთი მოხსენს ბარაკასა. ვისაც რამდენიმე ჰქონდა, რამდენიმე მეტებოდა, ჩაუტოვებდნენ კვერცხსა. გაიყოფნენ ხოლმე ბავშვები რა, ვის რამდენი შეხვდებოდა ხოლმე. შეგროვილი კვერცხს ეძახდნენ და აი უხაროდათ რა, რა ჩემი შეგროვილი კვერცხი შემიღებედე სახლში. ორფუნთუ შეული გამოცხა, სუფრად ნელ-ნელა ივსება. აქ ტენილი ყველი საპატიო ადგილს იკავებს. მესხურ სააღდგომო სუფრაზე ის აუცილებელია. ქალებსაც ცოტა ხნით დასვენების დრო დაუდგათ. ისევ ერთად და ერთგულად ელოდებიან აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულის დადგომას. სამზადისის შემდეგ შაბათ საღამოს აუცილებლად ტაძარში მივლენ და აქაც ერთად იზეიმებენ სიკვდილზე სიცოცხლის გამარჯვებას.